დღეს დილიდან ბათუმის მერიის ეზოში შეკრებილი 1000-მდე თვითნებურად შესახლებული ოჯახი ბათუმის მერთან ანიმის მოადგილესთან შეხვედრას ითხოვდა. 12 წლის წინ მარკოზ აჭარელის ქუჩაზე შესახლებულები მდინარე ყოროლისთავის ჯებირებით გამაგრების საჭიროებაზე საუბრობენ. ადგილობრივების გამარტებით ყოველი გაწვიმებისას მდინარე დიდდება, გადმოდის, რის გამოც მათ საცხოვრებელ სახლებს საშიშროება ემუქრება. მოსახლეობის თქმით, არაერთი მიმართვის მიუხედავად მერიისა და შესაბამისი უწყობებისაგან პასუხსა და რეაგირებას ისინი შემდგომის შემდეგ ელოდებიან. მოთხოვნის მიუხედავად მერიის წარმომადგენლები თვითნებურად შესახლებულებთან შესახვედრად არ აქ ჩამოსულან. საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტში კი აცხადებენ, რომ პროექტზე მუშაობა დასრულებულია და 250 მეტრიანი ნაპირდამცავი კედლის მშენებლობაზე ტენდერი ერთ კვირაში გამოცხადდება. სამუშაოები კი მაისის ბოლოს დაიწყება. წყალდიდობებმა უფრო შეტევა მოგცა, მოგვაყენა ზიანი. ხო და ამ შემოდგომაზე იყვნენ მოსული 2014 წელში, ესე იგი სამჯერ მოხდა დიდი წყალდიდობა კარგად მოგეხსენებათ და მოვიდნენ მერიიდან ბაგრატ მანველიძე იყო ორჯერ მოსული გვითხრეს რომ დამბა გაკეთდებაო გაზაფხულზე დაეწყებაო ნაპირ სამაგრის სამუშაოებიო თანხა გადმორიცხულიაო ხო და ეხლა ველოდებით არავინ არ ჩანს მოведით იმისათ უნდა შემოხტარიყავით ქალაქის მერს ვერი არ იმყოფებაო კანცელარიაში ბრძანეს, საცხა გერმანიაში მიდის თუ წასულიაო არ ვიცი. უნდა შემხტარიყავით მოადგილეს, მოვითხოვეთ საშვი, გითხრეს, მოადგილე არ იმყოფებაო, მერე ნომერი გამოართვით მოადგილეს, დავროგეთ შეხვედრაზე ვართო და ახლა ეს ტყვილი რასი ესაჭიროება ამ თორობასო, ამ გაჭირებულ ხალხს ტყვილი უკვე აღარ ჩამოუნდა, ხალხს აღარ სვამუნდა. ვითხოვთ იმას, რაც შეუძლია თავრობას. ის გააკეთოს პროექტი პრაქტიკულად გამთავრებულია პროექტირება გამოცხადდება ტენდერი დაახლოებით ეს ერთ კვირაში ვადღეში ეს ტენდერი არის ორდღიანი და სადღაც მაისის ბოლოში უკვე უნდა დაიწყოს მშენებლობა კეთდება გაბიონის ნაპირდამცავი კედელი საავტომობილო გზების დეპარტამენტის დაკვეთით გაკეთდება ეს თავის ლეიბის უკეთება ცირო არ მდგრადი იყოს უფრო ნაგებობა